მეორე ფაზა ეს გახლავთ ტინ დინასტია და ჩრდილოეთისა და სამხრეთის დინასტიები ავლენს იმისკენ მიდრეკილებას, რასაც მრავალი თანამედროვე ჩინელი მეცნიერი უწოდებს თავისუფალ თარგმანს. Sintaksuri inversiyebi ასანიშნავია, რომ შესწორდა სამიზნე ენასთან მიმართებაში და თარგმნილი ტექსტი დაიხვეწა სალიტერატურო ესთეტიკის თვალსაზრისით. აღნიშნული მიდგომის პიონერად მიჩნეულია ცნობილი მთარგმნელი ფუმა რაჯიბა. ზოგ შემთხვევაში საინტერესოა იმის აღნიშვნაც, რომ თარგმნილი ტექსტების დახვეწა ძალიან წინ წავიდა ეს პროცესი და იმდენად განვითარდა, რომ დებატებიც კი გამოიწვია მეცნიერებს შორის ორიგინალი გზავნილის შინაარსის ცვლილების თაობაზე. ანუ ხომარი ცვლებოდა, გარკვეული შინაარსიც კი. მესამე ფაზასაც იცნობს ეს ისტორია, ტანგ დინასტია, სონგ დინასტია ჩრდილოეთის. გამოიკვეთა რამდენიმე საინტერესო ფიგურა მთარგმნელების, რომლებიც ჩინებულად ფლობდნენ სანსკრიტს და ჩინურს, აი ორივე ენას, და რომელთა თანახმათაც ყურადღება უნდა მიქცეოდა ორიგინალი ენის სტილს. ანუ სალიტერატურო დამუშავება არ უნდა შეხებოდა მარტივ და უბრალო ორიგინალურ ტექსტებს. ასევე ჩამოყალიბებული იქნა თარგმნის წესები, რამაც ამ სამიზნე კულტურაში დიდი გავრცელება მოიპოვა. ტრადიციულად, ისტორიულად, თარგმნილ ტექსტებს წინ უძღოდა ხერხები, რომლის მიხედვითაც ისინი იყო შესრულებული. აი, ძალიან საინტერესოა თარგმნის ისტორიის თვალსაზრისით, translation studies განვითარების თვალსაზრისით. ყველაზე ერთ-ერთი ცნობილი მეთოდი იყო ეს რელიგიური ლიდერი დაოანის მიერ შემუშავებული სუტრათა თარგმნის პროგრამა. მეოთხე საუკუნეში მოხდა ამ პროგრამის შემუშავება და წინა სიტყვაობაში ეს თარგმნელი განიხილავდა იმ სირთულეებს, რომლებიც ბუდის თარჯიმნებს ხვდებოდათ ხოლმე. და თავაზობდა პრაქტიკულ რეკომენდაციებს, რაც ყველაზე საინტერესოა, თუ რა იყო აუცილებელი, რისი გაკეთება იყო აუცილებელი ამ სირთულეების გადასალახად. ვთქვათ, თავისუფალი შესწორებული და მოკლე ვერსიების, შემოკლებული ვერსიების შექმნა, რომლებიც მორგებული იქნებოდა ჩინელ კითხველებზე, თუ მეორე შესაძლებლობა ზუსტი საიტერატურო გამეორებადი და ძნელად წასაკითხი თარგმანის პროდუქტის შექმნა. იყო ასევე იყვნენ თარგმნელები, რომლებიც ჩამოთვლიდნენ, აი მაგალითად ცნობილია ესეთი ხუთი ელემენტი, სადაც ერთ-ერთი ელემენტი დევიაცია იყო მისაღები, აი ვთქვათ სანსკრიტის სინტაქსის მოქნილობა, დედანის ლიტერატურობის გაძლიერება, არგუმენტაციის დროს გამეორებების გამოტოვება, ასევე შესავლების და შეჯამებების მოდიფიკაცია. და ცნობილია კიდევ სამი ფაქტორი, რომლებიც განსაკუთრებით ყურადღებას ითხოვდნენ ჩინელი მთარგმნელების აზრით. ეს გახლდათ გზავნილის მიმართვა ახალი აუდიტორიისკენ, ორიგინალი ტექსტის სიტყვების სიწმინდე და ორიგინალი ტექსტების, როგორც უამრავი მიმდევრის, კუმულაციური ნაშრომის განსაკუთრებული სტატუსი. აი ამ ჩამოთვლილმა პუნქტებმა ყველა ჯამური ზეგავლენა იქონიეს ცნობილი ირანელი მთარგმნელის და კომენტატორის კუმარაჯივას ნაშრომზე და ასევე მის მიმდევრებზე, როგორც აღნიშნეთ, მეოთხე საუკუნეში იყო ეს და მეექვსე საუკუნემდე, ანუ ორ საუკუნეზე მეტი გასტანა. ამ პერიოდში იზრდება ისტორიულად დასავლეთის აუდიტორიის ინტერესი ჩინური კულტურის ნიმუშების თარგმნის მიმართ. იცით, რომ თქვენ ჩინური კულტურა ძალიან დიდარია თავისი ისტორიული მონაპოვრით, რამაც გარკვეული თეორიული ნიშნულებიც კი გამოკვეთა. მაგალითად, სუტრას გადმოტანის შესახებ პირველ მერვე საუკუნეებში ევა ჰანგი მიუთითებდა ისეთი ცნებების სირთულეზეც კი, როგორიცაა ორიგინალური ტექსტი და დედნის ენა. და რას გულისხმობდა ამაში? რადგან აღნიშნული სწავლებები თავდაპირველად ზეპირ სიტყვიერად გადაიცემოდა, რაც ორიგინალი ტექსტების სხვადასხვა ვარიანტებს ეყრდნობოდა. ეს ცნობილია ის პროფის მიერ შესწავლილი მოგზაური მოტივები და ასე შემდეგ, ხომ? ანუ რაც ზეპირ სიტყვიერია, ის უფრო მოკლებულია ისტორიულ სიმყარეს, ისტორიულ სიზუსტეს, ასე ვთქვათ. გარდა ამისა, არსებობდა ნახევარი ზუჟინი ან მეტიო, ჰანგი ამბობდა, ცენტრალურ აზიური დედნის ენები, რომლებსაც იყენებდნენ მანამ, ვიდრე დამკვიდრდებოდა სანსკრიტი დომინანტურ ენად, დომინანტურ პოზიციად. და მრავალ შემთხვევაში სანსკრიტის ვერსია იყო დაკარგული, მაგრამ შემონახულია ჩინური
და ისტორიულად ესეთი ვერსია ხდებოდა შემდეგ ორიგინალი ენა. Arada ხდებოდა ბჭყალებში, იმიტომ რომ იყო ორიგინალი სანსკრიტი, მაგრამ ის ისტორიულად დაიკარგა. Გარდა ამისა, თარგმნილი ტექსტები ხშირად იყო კოლაბორაციის შედეგი. Და პირველი შავი ვარიანტი იქნებოდა ზეპირად ორენოვანი მთარგმნელის მიერ და შემდგომას იწერდა ასისტენტი. Ანუ თქვენ ხედავთ, რომ რამდენი შესაძლებლობაა იმისა, რომ დაკარგული იქნეს სიზუსტე. Ამის შედეგად თარგმანში შეხდებოდა თარგმნელის მიერ გაკეთებული ახსნებიც, ასისტენტის მიერ გაკეთებული ახსნებიც და ტექსტი უკვე ის აღარ იყო, რაც იყო ორიგინალ ვარიანტში. Ასევე საინტერესოა, ლეო ტაკუნგი არის ესეთი მეცნიერი, რომელიც საუბრობს ჩინური ტერმინების ინგლისური შესატყვისების შესახებ. Როგორ უნდა ითარგმნოს, თქვათ, როგორც მნიშვნელობის, ასევე სემანტიკური შესატყვისობების მისაღწევად, ეკვივალენტის მისაღწევად. Ერთი სიტყვით, აი ყველა ეს საკითხები ისტორიულად ძალიან მჭიდროდ იყო შეჭიდული ამ სუტრეს ბუდისტურ თარგმანებთან და ამან ზეგავლენა იქონია შემდგომ მთელი სამომდევნო საუკუნეების განმავლობაში ჩამოყალიბებასთან პრობლემატიკის, თუ რა სახის თარგმანისთვის უნდა მიენიჭებინათ უპირატესობა. სალიტერატურო თვითონ და თავისუფალი თარგმანის ტერმინები თავს იჩენს მდიდარ არაბულ თარგმნობით ტრადიციაშიც. აი არაბული ტრადიცია არაფრით ნაკლებად მნიშვნელოვანი არ არის, ვიდრე არანაკლებ მდიდარი ჩინური. ცნობილია, რომ ქალაქ ბაღდადში არსებობდა ცნობილი მთარგმნელობითი ცენტრი. სხვათაშორის მთარგმნელობითი აქტივობა მეტად მაღალი იყო აბასიდურ პერიოდში, ეს გახლავთ 750-1250 წლები, როდესაც არაბულ ენაზე ბერძნულიდან ითარგმნა სამეცნიერო ტექსტები, ფილოსოფიური ტექსტები, რომელთა შუალედური ერაც ხშირად სირიული იყო. და აი მეცნიერი იყო ესე ბეიკერი, რომელიც აღწერს ამ პერიოდში გავრცელებულ ორ მთარგმნელობით ხერხს. ერთიო არისო დაკავშირებული გარკვეული მთარგმნელობის სახელებთან და მაღალ ლიტერატურული მახასიათებლებით ხასიათდებაო, როდესაც თითოეული ბერძნული სიტყვა ჩანაცვლებულია შესატყვისი არაბულით, ხოლო ასეთის არარსეობის შემთხვევაში არაბულ ენაში ბერძნული სიტყვაა ნასესხები. თუმცა აქვე ბეიკერი მიუთითავს, რომ არ გაამართლა ამ მიდგომამ და საჭირო გახდა მისი რევიზია მეორე ხერხის გამოყენებითო და მეორე ხერხი იყო ნიშნულობის თარგმანი, როგორც უკვე თქვენ მიხვდეთ ლოგიკურად, როდესაც იქნებოდა შინაარსის შემნახველი ახალი ტექსტები, ისე რომ სამიზნე ენის გაუგუღმართება, დამახინჯებას არ ქონდა ადგილი.